მოგესალმებით ბიტ გოგა ტივიზე. Русска каркашадзе ბევრისათვის საყვარელი მსახიობი და ტელესახია. Ის ფართო საზოგადოებამ ჯერ კიდევ პატარა ასაკში სერიალიდან ხელოვნური სუნთქვით გაიცნო, სადაც მელანოს როლს ასრულებდა. Სულ ცოტა ხნის წინ მრავალწლიანი პაუზის შემდეგ სერიალი ეკრანებს ახალი სეზონით დაუბრუნდა. Რამდენიმე თვის წინ რუსკამ საჯაროდ პირველად ისაუბრა საკუთარ პირად ცხოვრებაზე და თქვა, რომ შეყვარებული იყო, თუმცა მაშინ რჩეულის ვინაობა არ გაამხილა. აპრილის თვეში კი საკუთარ დაბადების დღეზე მას შეყვარებულმა ლაშა მოწონელიძემ ხელი სთხოვა. მაშინ წყვილი მეგობრებთან ერთად რომში იმყოფებოდა. ლაშა ბიზნესის სფეროშია დასაქმებული და რუსკაზე რამდენიმე წლით უფროსია. 8 ივნის რუსკა ქარქაშაძისა და ლაშა მოწონელიძის ქორწილი შედგა. საღამოს არაერთი ცნობილი სახე ესწრებოდა. ამჯერად რუსკა ინსტაგრამზე გამომწერების კითხვებს პასუხობს და როგორც პასუხებიდან ირკვევა, ქორწილი ორ თვეში დაიგეგმა. წყვილს შორის 12 წლიანი სხვაობა. და კითხვაზე არის თუ არა ის ეჭვიანი ამბობს, რომ საეჭვიანო არაფერი აქვს. Мадлоба ყურადღებისათვის, გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ სიახლეებს გოგა ტივიზე.